მოგესალმებით, დღის 12 საათია ეთერშია გადაცემა მიქსერი, ქეთი, ალექსი და მაკა, ისევ თქვენთან ერთად ვართ. Და დღეს ესეთი მნიშვნელოვანი თემა გვაქვს, რომელზედაც სულ მნიშვნელოვანი თემები გვაქვს, მაგრამ დღეს ჩვენი თემა არის ჩემი თბილისი. და აი რომ მოვდიოდი დავფიქრდი, რომ რა არის ჩემი თბილისი, ან რა არის ამ ქალაქში ის, რაც ყველაზე მეტად მიყვარს და საერთოდ როგორია. დავფიქრდი მაგაზე გზაში რომ მოდიოდი. მარტო გიყვარს, არაფერი არ გაწუხებს, ისეთი არა. მარტო გიყვარს, თქო, არაფერი არ გაწუხებს. მეცრამ მომაწუხებს, მაგრამ უფრო ფიქრი დავიწყებიდან, როდიდან შემიყვარდა, როდიდან აღმოვაჩინე ეს ქალაქი ჩემში, როდის გახდა ეს ქალაქი ჩემი, იმიტომ რომ ну კი ბავშვებიდან აქვს გავიზარდეთ, ცხოვრობთ, სკოლაში აქ დავდიოდი და ასე შემდეგ, მაგრამ ქალაქი რო შენი გახდეს, რაღაცა ისტორიები უნდა გაკავშირებდეს, ხო? მიუხედავად ამისა, რომ აი აქ გავიზარდეთ, ჩვენ ქალაქს არ ვიცნობთ. ხშირად მიჩნდება ეს განს და სამწუხაროდ. აი თუ გახსოვს, როდის გაიცანდი ქალაქი? ხო და ეგ არის. ჩემი ქალაქთან პირველი გაცნობა იყო ზაფხულის არ დადაგები, როცა მე მიწევდა ქალაქში დარჩენა. ან სამუშაოს გამო, ან არ ვიცრის გამო, ანუ ამ დროს ესე დავდიოდი ქუჩებში ქაოტურად. და ჩვენი ერთ-ერთი სტუმარიც, ვინც გვეყოლება, ანუ სწორედ აი ამ ტექნიკის ერთ-ერთი მთავარი პიონერია საქართველოში, აი ამ ტექნიკას ყია ფსიქოგეოგრაფია, როცა შენს ქალაქში დაფარულ ქალაქს აღმოაჩენ. ქეთი, აი შენ როგორ დაახასიათებდი თბილისს? ძრარი მე პირადად ძალიან ბევრი რაღაც მაწუხებს. გარდა იმისა, რომ კი შეიძლება ლამაზია, ახალი არქიტექტურა ძველი და ასე შემდეგ, მე ძალიან მაწუხებს უფრო ალბათ საზოგადოების დამოკიდებულება, იმიტომ რომ ძალიან ცუდად ვექცევით ხშირად ქალაქს. რაც მე რაღაც ნუ ერთმანეთს ეცალკება. ამაზე ალბათ სხვა გადაცემაში ვისაუბრებთ, მაგრამ ქალაქსაც და რა ვიცი, აი ეს ცოტა რაღაც აგრესიასაც კი იწვევს ხოლმე ხანდახან. მაგრამ ყველაზე მეტად რა გვაკლია ამ ქალაქში? Ну, აი თქვა, სულ ვფიქრობ ხოლმე, რომ აი უცხოელი სტუმარი რო ჩამოვიდეს, აი სად უნდა წაიყვან, ან რა უნდა ანახო და მივდივარ ხოლმე იმ დასკვნამდე, რომ სამზარეულოები, ანუ ისევ სამზარეულოებში ხდება ყველაზე, აღონ სამზარეულოში არ გულისხმობ იმას, რა ქვია, კვებას, ანუ მე გულისხმობ ურთიერთობებს, რომლებიც აი ესე ჩაიზე სამზარეულოში ხდება ხოლმე, როგორც არ ვიცი, ძველ ფილმებში ალბათ მაინც. ხო და არიან ადამიანები და არსებობს ტური, რომელსაც შეგიძლია მიყვე, თუ საკუთარი ინიციატივა, თქვა, არ ყოფნის და არიცი, სად წახვიდე თბილისში და მთელი ცხოვრება, თქვა, სამი ქუჩით დადიხარ, შეგიძლია ეს არეალი გააფართოვო და გაყვე თუნდაც თუ ორწდები თბილისის სამქრის მიერ ორგანიზებულ ტურს, რომელსაც ალეკოელი საშვილი აწყობს. და არა მარტო. და ჩვენი ჟურნალისტი ნინუცა, რომელიც გაყვა. ხო? რომელიც მოიწონა. და ძალიან საინტერესოა რა ნინუცას თავგადასავალი როგორი იყო ერთი დღის განმავლობაში. ნახოთ სიუჟეტი და მე დავბრუნდებით სტუმრებთან ერთად. თუმცა თბილისში არსებობს უამრავი ადგილი, რომლის ისტორია ჩვენ არც კი ვიცით. დღეს მე ვეცდები, რომ თითოეული ეს ადგილი თქვენთან ერთად ვნახო, მაგრამ რა თქმა უნდა, ამას მარტო ვერ შევძლებ. ჩემი გიდი იქნება თბილისის ამქრის წევრი ალეკო ელისაშვილი, რომელმაც რამდენიმე წლის წინ დაარსა სპეციალური ტური. ალეკო, რა ქვია შენს ტურს? გალავნის შიდა ქალაქი. რატომ ქვია გალავნის შიდა ქალაქი? იმ ადგილს ნახავთ, იმ ქალაქს ნახავთ, რომელიც გალავანში იყო მოქცეული და თბილისი იყო გალავანში მოქცეული 19 საუკუნის დასაწყისამდე. ნახავთ ერთი თავიდან მეორე ბოლომდე. და შენი ტური ქართველებისთვის არის თუ უცხოელი ტურისტებისთვის? არ არის უცხოელი ტურისტებისთვის. შემოთავაზებების და მიუხედავად ეს არის მხოლოდ ქართველებისთვის, ადგილობრივი მოსახლეობისთვის, მინდა ვაჩვენოთ საკუთარი ქალაქი თბილისელებს, ესეთი ამბიცია მოგდა მგონი გამოდის. რომელიც არ აქვთ ნანახი? ხო, დეტალები თბილისის, რომელსაც ყურადღებას არ ვაქცევთ, ადგილები, რომლებიც არ ვიცით, არ უნდა ნახოთ და აი ეს მინდა ვაჩვენოთ, რა კარგი ქალაქია თბილისი. მოდი წავიდეთ და ვნახოთ ერთად, რა კარგი ქალაქია თბილისი. ჩვენ ახლა ეს ყველა კიბე უნდა ავიაროთ? კი, და უფრო მეტი. უფრო მეტი? კი. და სად მივალთ, რა შევნახავთ? ქვემო ბეთლემის ეკლესიას, ზემო ბეთლემის ეკლესიას, თვითონ ბეთლემის უბანს და ათეშკას. რაც თავარია ათეშკას მეხუთე საუკუნის მაზდიანურ ტაძარს, რომელიც აზირკველიც არის შემორჩენილი, მე მეჩეთად იყო გადაკეთებული, მაგრამ აი ამ ყველაფერს ნახავთ. და ქუჩა კიბე, ეს უბრალო კიბეები არა, ეს არის ქუჩა კიბე. ქუჩა კიბე რას ნიშნავს? აი მაგალითად ვინც აქ ცხოვრობს ამ სახლში, ვერც ველოსიპედით ვერ მიღონო, ექსტრემალი ველოსიპედისტი ხო, ვერც მოტოციკლით, ვერც მანქანეტა აქ უნდა მიხვიდე კიბით, ეს კიბით ადიხარ და ეს შენი ქუჩაც არის და კიბეც არის. სწორედ ამიტომ ქვია ქუჩა კიბე. ქუჩა კიბეები, მარტო ეს არ არის ბეთლემის, აქ ამუბანში სულ ქუჩა კიბეები არის და ეს არის ამუბნის, კლდის უბნის და ბეთლემის უბნის გამახასიათებელი და ეშხიც. თვალნათელი დასტურია, რატო ქვია ამუბანს კლდის უბანი? აი შეხედე, პირდაპირ კლდეზე არის დაშენებული სახლი და ეს არის კოშკურა სახლები. და ფასადი რატომ შეუცვალეს? რას? ფერები სხვათა შორის, ეს აიუნის ფერები.
მე ძალიან გამიკვირდა. ცოტა ხო ისეთია? ცოტა თანამედროვეა. ჭკეტელა ფერებია. მარა, ეს აქ ისეთი ხალხი მუშაობს კლევარები. ყველაზე ავთენტური ის აიღეს, ყველაზე ძველი ის რა ქვია, ნიმუში. და აღმოჩნდა რომ აი ძველ თბილისში მე-19 საუკუნეში აი ამ ფერებით იყო აივნები შეღებილი. 64 ძველი თბილისი 64 აქ არის. აი აქ მოდინახი როგორი ხედი არის. ვახუშტი ბატონიშვილი ამბობდა რომ თბილისი შედგება სამი ქალაქისგან. საკუთრივ თბილისი, ანუ სეიდაბადი, ეს არის აბანოთუბრის ადგილი. კალა, აი ეს ტერიტორია არის კალა და მეტეხი ის. ეს ტერიტორია არის კალა. ადრე არავის არ ქონდა ეკლესიის გუმბათზე მაღალი სახლის და შენობის აშენების უფლება. და აი თითქოს იყო ესე ერთ არგზე გადაჭრილი ყველა სახლი. და აი კალაში ეს არის მხოლოდ კალაში შემორჩენილი. აი შეხედე მაინც მეტნაკლებად არის სართულიანობა დაცული და ამოშვერილი არის გუმბათები. ეს ხო ზემობეთლემის ტაძარია? ო ჩაღ. ეს არის ადრე ეძახდნენ ფეთხაინის. აი ესე ტერასა აღადგინეს, იმიტომ რომ ადრე ტერასა იყო აქ და აქ ფეთხაინობა იმართებოდა ხოლმე. და ეხა ბეთლემის უბნის ფესტივალი არის აღდგენილი სხვათა შორის და აი ამ მთელი ეს უბანი გამოდის და ატარებს ხოლმე ფესტივალს. აი ეს არის ჩემთვის თბილისი. თბილისი კონკრეტულად ეს არის. აი ეს ქუჩა, ეს მონაკვეთი არის ჩემთვის ყველაზე საყვარელი და ყველაზე ძვირფას თბილისი. ერთ-ერთი ყველაზე ძველი სახლი არის თბილისში კი. ეს არის ათიშკა, აი შენობა. ამ ადგილას არის წყაროებში ცნობა, რომ გორგასლის დროს სპარსთა მეფემ, შახმა პეროზმა გამოგზავნა მოგვი, რომელმაც მაღლა ქალაქში ააშენა ცეცხლის ტაძარი. აი ეს ადგილია მე-5 საუკუნის ამბავია ეს. მე-19 საუკუნის ფოტოებზე ჩანს რომ ამას ქონდა აგურის გუმბათი, რომელიც როგორც ჩანს შემდეგ ჩამოიქცა. შესვლას ვერ მოახერხებთ? ეს არის კერძო საკუთრება, საინტერესო მომენტია, რომ ესე რესტავრირებული ეს გაკეთებული კერძო საკუთრება და მოდი ხო სადაც შესვლა. კერძო საკუთრება რას ნიშნავს? კი, კერძო საკუთრება ერთ ადამიანს სახლში აქ რა მას. სახლია? შიგნით ადრე რაღაც ათავსა ქონდა და ეხა უბრალოდ ესე ყველა შეუძლია შესვლა, აღონც უნდა დააკაკო რა. საწუხაროდ არ გაგვიმართლა, მგონი ჯობს წავიდეთ და შემდეგი ადგილი ვნახოთ. კი, ძალიან იყო. სად მივდივართ ახლა? ეხა ავიდეთ შახტახტზე, ნახოთ. შახტახტზე რა ხდება? შახზე დგა ტახტი? გადმოცემის თანახმად კი, შახზე დგა ტახტი და იყო არაბული ობსერვატორია. წავედი შახტახტზე. აი აქ დამყოს ხალხი. ალეკო დავიჯერო, შახი აქ ფეხით ამოდიოდა? არ მინახავს სიმართლე გითხრა. სავარაუდო ცხენით და იქიდან უვლიდა. იქიდან გაიგო. აი აქ მთავრდებოდა თბილისი, ან იწყებოდა თბილისი. ეს იყო შახის ტახტი, ლეგენდის თანახმად ერთ-ერთმა შახმა თბილისი აიღო და თავის ტახტი დადგა აქედან და აქედან განაგებდა თბილისს. ეს ერთი და ასევე ძალიან მნიშვნელოვანია იმით, რომ ეს ერთ-ერთი ძლიერი ბასტიონი თბილისი იყო არაბული სამყაროს ერთ-ერთი 4-თაგან ერთ-ერთი ასტროლოგიური ობსერვატორია. და ძველ ფოტოებზეც კარგად ჩანს, რომ აი იმ ადგილას, სადაც ახლა გაჩვენებთ, იყო კარი თბილისში ერთ-ერთი შესასვლელი. და ალეკო კოშკს რატომ არ აწერია თავის ისტორია? ანუ აქ მე ეხლა უბრალო მოქალაქემ რო ჩავიარო, ვერც გავიგებ ეს რა კოშკია. ძალიან ტკივნეული და ძალიან საყურადღებო კითხვა არის ეგ. აუცილებელი ჩვენი თითოეული ჩვენგანი სირცხვილია, რომ ჯერ ერთი ეს კოშკი გამოკვლეული არ არის შახტა არქეოლოგიურად. და აუცილებლად უნდა კონდეს წარწერა. ხა ჩვენ ვართ აბანოთუბან შესას სამღებროს და თვითონ აბანოს ქუჩის კვეთაა აქ. ხო, ხედავთ სადაც ვართ. ეს ეკლესია არის ნუ ახლა აღდგენილია 40 სებასტიელ მოწამეთა ეკლესია. ამ ადგილას ვახტანგ გორგასალმა აშენა ეკლესია. და ამ ეკლესიაში შემდეგ უკვე გვია როცა არაბი მართველები იყვნენ აბო თბილელი დადიოდა. ამ ეკლესიის ეზოში მოკვეთეს თავი აბო თბილელს, არაბი ამირას ბრძანები და არაბი ამირას სასახლე იქვე იყო და იატაკი ჩანს კიდევ ეს ახლა ნახავთ. და კომუნისტები და საბჭოთა დროს 1928 წელს ეს ეკლესია დაანგრიეს, ნუ შემდეგ გუმბათოვნად გადაკეთდა. და ბოლშევიკებმა ეკლესიის ადგილას ააშენეს საზოგადოებრივი ტუალეტი. ჩვენ ბავშვობაში აი აქ იყო სკვერი და ტუალეტი ეკლესიის ადგილას. აი იატაკი რომ ჩანს, ეს არის არაბი ამირას სასახლის იატაკი. აქ იყო თბილისის მფლობელი და მართველი არაბი ამირების სასახლე და აი აქ ხო შედის, აი ხო ხედავ თახში რო შედის. შესანიშნავი აბანოა, პირველი საუკუნის სამი აბანოა, ესე წელი წყლის მილებით, ცივი წყლის მილებით და პირველი საუკუნის, რაც ადასტურებს, რომ თბილისი არის 2000 წლის ქალაქი. ის რაც დღეს მე ვნახე და მოვისმინე, მგონი თითოეულმა თქვენგანმა უნდა იცოდეს, იმისთვის რომ იცნობდეთ ქალაქს, რომელშიც ცხოვრობთ.
ჩვენ დაუბრუნდით და უყურებდეთ, როგორ მოგზაურობდა ნინუცა ჩვენს ქალაქში. და ვიცი რომ ეს ტური არის თბილისის სამქრის დაგეგმილი, მანამდე სანამ წარმოადგენ სტუმრებს, როგორ მოგეწონათ ნინუცას მოგზაურობა, მგონი ძალიან საინტერესოა და უნდა შევერთეთ აუცილებლად და ჩვენი დღევანდელი სტუმრები კი არიან თბილისის სამქრის წარმომადგენელი ცირა ელისაშვილი და ტედიქსის TEDx Users წარმომადგენელი ქალბატონი ნინო ბიგვავა. და მინდა სანამ TEDx-ზე და ამ გადასარო პროექტებს საუბრობდეთ, უფრო კონკრეტულად რომ მოგიყვეთ, მე როგორც ვიცი ეს არის თქვენი დაგეგმილი მარშრუტი, რადგან ასწავლით ჯიბაში როგორც მითხარით კულტურულ პოლიტიკას და მემკვიდრეობას, ხო? სწორად განსაზღვრა. კულტურულ პოლიტიკა და ურბანული მემკვიდრეობა. დიახ, და მოდი ამ მარშრუტზე თბილისის სამქარზე მოუყვეთ ვაყურებოთ, რა არის ეს თბილისის სამქარი, იმიტომ რომ რეალურად არის ის ძალიან ბევრი, ძალიან ცუდია, იმიტომ რომ ძალიან კარგ რამებს აკეთებს. ვერ გამაჩერებთ. ეს ტურისტული მარშრუტი დაიწყო 2004 წელს, როდესაც მე დავიწყე ჯიპაში აი ამ კურსის წაკითხვა როგორც ლექტორმა. და ეს არის იმ თეორიული კურსის ნაწილი, როდესაც რასაც აუდიტორიაში უყვები თბილისის შესახებ, მე გაყავს და ამას აჩვენებ უშუალოდ ქალაქში. კულტურული პოლიტიკა, ხო? ამ კურსი. კულტურის პოლიტიკა. კულტურის პოლიტიკა. აა, კულტურული პოლიტიკა კიდევ სხვა რამეა. კულტურის პოლიტიკა. არის ესეთი ცნება ტურისტული ხედები. ანუ ეს არის ესეთი ხედები, რომელსაც არ ჭირდება გიდი და სრულიად უცნობი ადამიანი, რომელიც ჩამოდის, იპყრობს რაღაცა მის ყურადღებას და ადის და თვითონ ინტერესდება. ამ ტურით, რომელიც ჩემი გაკეთებულია და ასევე ალეკოს გაკეთებულია, ომ ჩვენ საცალკე ტურები გვაქვს. აი ესეთი ტურისტული ხედები იქ არ შედის. ანუ ნარიყალა იქ როგორც ასეთი არ შედის, იმიტომ რომ ნარიყალაზე უშენოთა შეუძლია წავიდნენ და ნახონ. ჩვენ ვანახებთ იმ თბილის, რომელთბილისზეც მანამდე თქვათ მათი ფოკუსი არ ყოფილა. ეს არის ცოტა უცნობი ქალაქი. შეიძლება ისეთ ქუჩებში გაიარონ იმ დღეს, რომელ ქუჩებზედაც ნამყოფებიც არ არიან. და ეს არის მთავარი აზრი. ეს არის უცნობი ადგილები, ან ნაცნობი ადგილების უცნობი ისტორიები. საკმაოდ ვრცელია ორივე ტური და ალეკომ უფრო მრავალფეროვანი გახადა და უფრო მიუმატა, უკვე ჩუღურეთშიც არის ასე ვთქვათ ერთი ტური, რომელიც სულ ახლახანს გაკეთდა. ანუ ისე უხეშად რომ მოხაზოთ, აი საიდან იწყება და სადაც ჩემ ტურს გიქვია გარეთუბანი და ის იწყება ზემლიდან და მთავრდება დადიანის ქუჩაზე საკრებულო შენობის უკან. აი ზუსტად იმ ადგილიდან იწყება უკვე მეორე ტური, ალეკოს ტური, რომელიც მოიცავს ბეთლემის უბანს, კალალაუბანს და არის, როგორც გითხარით, უკვე მარცხენა სანაპიროზე ტური ავლაბარი ჩუღურეთი. აი ესეთი პრინციპში აი ეს სამი მიმართული გვაქვს ჯერჯერობით. თუმცა რა თქმა უნდა, თბილისი იძლევა იმის საშუალებას, რომ ეს უფრო განვითარდეს და უფრო ვრცელი ტურებიც გაკეთდეს. აი რისი აღმოჩენა შეგვიძლია ამ ტურების ფარგლებში, რომ ვთქვათ, აი ვთქვათ 3-4 გარდა იმ ურბანული გარემოსი, რომელსაც ეცნობი და ხვდები, რომ ეს ქალაქი არ არის მარტო ვთქვათ აღმოჩენებლის გამზირი ან რუსთაულის გამზირი, და ეს არის ცოტა უფრო სერპანტინული, მიხვეულ-მოხვეული ქუჩებიანი ქალაქი, აღმართებით და დაღმართებით. გარდა ამისა, ეცნობი იმ არქიტექტურას, რომელიც ძირითადად მე-19 საუკუნეში ჩამოყალიბდა და ამ არქიტექტურის მრავალფეროვნებას, იმიტომ რომ მრავალი სტილია ჩვენთან ამ თვალსაზრისით და იმ ადამიანურ ისტორიებს, რომელიც უკავშირდება კონკრეტულ შენობებს. აი ვინ ცხოვრობდა, რა ისტორია ჰქონდა, რას მოღვაწეობდა. მაგალითად არის ესეთი ობიექტები, სადაც ექსკურსიის გარეშე მარტო მასთან უნდა მიხვიდე აი ამ ობიექტთან. მაგალითად ჩემთვის ასეთი არის მაჩაბლის 13 ნომერი დავით სარაჯიშვილის სახლი, სადაც მე მარტო ამ სახლისთვის და მარტო დავით სარაჯიშვილისთვის ასე ვთქვათ მე მყავს ჯგუფი და მხოლოდ ამ თემაზე ვსაუბრობ. ანუ წერილთა სახლზეა, ხო, საუბარი? წერილთა სახლზეა საუბარი. ძირითადად ტურები მაინც ძველუბნებშია, ხო, ჯერჯერობით? ეს არის ტურები ძველუბნებში. ანუ ჩვენ ფოკუსირებული ჩვენი საქმიანობით ვართ თბილისის ისტორიულ ნაწილზე, რომელიც აი ამ როგორც ვამბობთ, ძველ თბილისს ეხება და არა თქვა თანამედროვე თბილისს. კეთილი. გასაგებია. მოდი ახლა მოყვეთ თქვენს გამოსვლაზე. TEDx-ზე და რა არის ეს TEDx-ი, დავიწყოთ მაგიდან და როგორ შემოხვედით პირველად საქართველოში და როგორ იწყებოდა ეს პროექტი?
Teddy, რომელიც ნიშნავს ინგლისური აბრევიატურა არის და ნიშნავს technology, entertainment და design, ანუ ტექნოლოგია, გართობა და დიზაინი, პირველად 1994 წელს ჩატარდა ასეთი ტიპის კონფერენცია ამერიკაში, მაგრამ თუ იმ დროს მხოლოდ ამ სამ თემას დაუთმეს სცენა, შემდეგ ისეთი პოპულარული გახდა, რომ დღეს უკვე ნებისმიერ სხვადასხვა სფეროზე საუბრობენ გამოჩენილი თუ უცნობი ადამიანები ტედის სცენაზე. Თვითონ ტედი გახდა ძალიან პოპულარული ყველა ქვეყანაში და ამიტომ გაჩნდა TEDx-ი, ანუ X-ი, რომელიც ნიშნავს დამოუკიდებლად ორგანიზებულ ღონისძიებას. Უკვე მეორე წელიწადი არის, რომ ტედი მიზანმიმართულად ადგილს უთმობს ქალაქების განვითარებას. აქედან შეიქმნა TED City 2.0, როგორც Web 2.0, ანუ ხალხის მონაწილეობა და ჩართულობა. ანუ ეს გამარჯვებული პროექტია, ხო? ეს არის გამარჯვებული პროექტი. შაშან პირველად მოხდა, როდესაც არა ფიზიკურ პირს, არამედ თოხონ იდეამ გამოიმარჯვა, დიახ. Და ამის მერე უკვე ყოველ წელს ტედი უთმობს სექტემბერს განსაკუთრებულ ყურადღებას და ზუსტად აი ამ პროექტის ფარგლებში სადღაც 48 ქვეყანაში, ჯამში 122 ქალაქში მიეძღვნა სპეციალურად ღონისძიება TEDx City 2.0. ანუ რას ნიშნავს ხალხის ჩართულობა, ხალხის მონაწილეობა. მისი დევიზი იყო ინგლისურად რო ვთქვათ, Dream me, build me, make me real. ანუ როგორ უნდა გავაცოცხლოთ ამაშენე და მაქცია რეალობად. Და ჩვენთანაც იქიდან გამომდინარე, რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩემი აზრით და არა ალბათ მარტო ჩემი აზრით ეს თემები ჩვენც ჩავატარეთ ღონისძიება და კალბოტონიცი რა იყო ერთ-ერთი გამომსვლელი ჩვენ როგორ ვზრუნავთ ქალაქის წარსულზე, აწყოსა და მომავალზე, რა არის ქალაქი ჩვენთვის, ისტორია და როგორი უნდა იყოს გარემო ყველასათვის. ასე ნატაფერაძე ყავდა იმ დღეს, როცა იყო ტედი. დიახ. ნატა. ო მეორე მონაწილეა და იმედია ტედის სხვა მონაწილეებსაც მოუწევთ ჩვენ შემდეგ გადაცემებში. თქვენ როგორ არჩიეთ მაინც ეს სპიკერები? შინარსობრივ მხარეზე ისრუნა ჰაინრიხ ბიოლის ფონდმა და რეკომენდაცია გაუწია და ანუ მიმართეთ ანუ სპიკერებს უკვე ფაქტურად და შევადგენთ, ანუ შევეცადეთ რომ შეგვეკრა ყველანაირი ასე თქვა თემები აქ. ხო, აი რომელი თემები იყო უფრო ისეთი აქტიური? ცირას გარდა იყო ქალაქ ისტორიაში ირაკლი ხვადაგიანი, რომელიც საუბრობს საბჭოთა წარსულზე, როგორც ისტორიკოსი, ან მისთვის, თუმცა ის არ არის პირდაპირ ასე თქვა სპეციალურად ისტორიკოსი, მაგრამ ქალაქი რას უყვება მას ისტორიის შესახებ. ყავდა ასევე ანა გოგუაძე, რომელიც გვიყვება როგორი არის გარემო მისთვის, როგორც ეტლში ეტლით მოსარგებლე პიროვნებისთვის. დავით სიჭინავა საინტერესო იყო გამოსვლა ქალაქში დაკარგულები, ანუ როგორი არის კოლექტიურ ცენტრებში ცხოვრება იძულებით გადაადგილებულ პირთათვის. რა არის სოციალური საცხოვრისი, ელენე დარჯანია გვიყვება და როგორი უნდა იყოს ხახმა, როგორ უნდა მივიღოთ მონაწილეობა, რომ სოციალური საცხოვრისი იყოს ზუსტად იმ ფუნქციის და იმ მნიშვნელობის მატარებელი, რაც საბედნიეროდ ხედავთ სხვა განვითარებულ ქვეყნებშიც, მაგალითად როგორც არის. ასევე ბატონი გიორგი გულუა, რომელიც საუბრობს ეკოლოგიაზე და საზოგადოებაზე და ასევე მის ჩართულობაზე ასათიანის პარკის შემთხვევა რაც გვაქვს. და საბოლოო ჯამში რა სურათი მივიღეთ? რა თავარი პრობლემები რა გამოიკვეთა? გამოჩნდა როგორია თბილისი? ან როგორი გვინდა რომ იყოს? ეს მე მგონი უფრო თვითონ მაყურებელს და მსმენელს უნდა მივანდოთ. ჩემი პირადი ასე ვთქვათ სურვილის იყო რომ ამ ყველაფერზე ერთად კიდევ ერთხელ გვესაუბრა და ტედის ფორმატის ფარგლებში მოგცემოდა საშუალება რომ ეს ამაზე ყურადღება გაგვემახვილო. უკვე აიტვირთე ეს ვიდეოები შეგვიძლია? ჯერ არა, რამდენიმე დღეში აიტვირთება. კი, სამწუხაროდ მოგახსენებთ რომ თვითონ ტედი მთელს სოფლიოში ყველა ქვეყანაში მოხალისეობ საწესებს ტარდება, ანუ ადამიანური ჩართულობა და ასე შემდეგ და აი რეალურად ის ადამიანები ვინც ახორციელებენ ტედს ასევე დაკავებულები არიან, ამიტომ ჯერჯერობით ცოტა დრო გჭირდება იმისთვის რომ ეს ვიდეოები თითოეული მომამზადოთ და აიტვირთოს TEDx-ის. ესე თანამოაზრები როგორი იპოვეთ აი ამ კარგ საქმეში რომ ყოფილიყვნენ თქვენი თანამდებები?
ვინც ასე ვთქვათ, რომ ვთქვათ, მოწამლული არის ტედით, ასე თუ მოხდა შეკრება და ვთქვით, რომ არ დავიზაროთ და გავაკეთოთ და უკვე მეოთხე ღონისძიება არის, რაც საქართველოში ტარდება ტედიქსი. ცირა, თქვენი თემა რაზე იყო თქვენი გამოსვლა? მიქნა გამომდინარე, რასაც ვაკეთებ, ეს ეხებოდა ძველი ქალაქის დაცვის პრობლემებს, ანუ თბილისი როგორც დასაცავი ფასეულობა. ეს იყო ჩემი თემის სათაური, ასე ვთქვათ, და ის რაზეც მე ვისაუბრ. და თქვენ მოდი ჰამკარის მოღვაწეობა გავიხსნათ, ან რითი რითი დაიწყოთ? ყველაზე მეტად უკავშირდება ალბათ გუდიაშვილის მოვლენებს, ხო? ჰამკარი მე როგორც მახსოვს. გუდიაშვილის მოვლენებმა ამქრის თემა უფრო პოპულარული გახადა, თუმცა ჩვენ გუდიაშვილით არ დაგვიწყია. საერთოდ ამქარი ხო არა, ვიცი, უბრალოდ ის მიმართვები, ანუ ამქარი როგორც მე პირადად მაშინ გავიკერე. ამიტომ მარტო საერთოდ რა არის ეს ამქარი, რასაკეთებს? ეს ამქარი არის ქალაქზე მზრუნველთა გაერთიანება, სადაც არიან როგორც პროფესიონალები, ასევე ენთუზიასტები და უბრალოდ ამ ქალაქის მოყვარული ადამიანები. და იმ პრობლემატიკიდან გამომდინარე, რაც ხდება ქალაქში, ჩვენს რეაგირებას ვაკეთებთ. ამქარიც მოხალისეებზე არის ძირითადად აგებული, ხო? კი, რა თქმა უნდა, ეს არის საზოგადოებრივი გაერთიანება. აქ არავინ ხელფას არ ვიღებთ ამ თვალსაზრისით. და ურბანისტები, არტისტები კიდევ ვინ არიან გაერთიანებული? უბრალოდ მოხალისეები, ვისაც აწუხებს ქალაქი, რომ არ არის კონფლიქტული, არ არის ასე ვთქვათ, რაიმე პროფესიულ წინაპირობას არ ვითხოვთ. მიუხედავად იმისა, რომ არქიტექტორებიც არიან, ხელოვნებათმცოდნეებიც არიან, მხატვრებიც არიან, იურისტებიც არიან, ან ყველა, ვისაც ვთქვათ, რაღაც შეუძლია გააკეთოს ქალაქისათვის და თulis რომ აი ეს რაღაც ამქრის წიაღში უნდა აკეთოს. ამდენად ეს არ არის დახურული ორგანიზაცია, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება რამდენიმე ადამიანის ჩანვარ, ჩვენს უკან არის ხალხი, რომელიც წევრია, ან რომელიც აი ამ წევრის მეგობარია, ახლობელია და იმ დაძახილზე, როდესაც ქალაქს უჭირს ხოლმე და ჩვენ ვეძახით საზოგადოებას, რომ გამოვიდეს, ისინი როგორც წესი ყოველთვის გამოდიან ხოლმე. თუმცა შედეგი რამდენად გება? აი, თუნდაც გუდიაშვილი, რომელიც მოდით ესე ვთქვათ, მიუხედავად ადამიანების აქტიურობის, ყოველკვირა განმეორებული აქციების, მაინც დაინგრა ადგილი, სადაც რომელსაც მართლა ძალიან ბევრი ისტორია უკავშირდება და ჩემთვის პირადად ერთ-ერთი უძრფასი ადგილი იყო და აღარ არის რეალურად. ვერ დაგეთანხმებით თანხმებით, რომ გუდიაშვილის მოედანი დაინგრა, მიუხედავად იმისა, რომ დაგეთანხმებით იმაში, რომ უმნიშვნელოვანესი შენობა, რომელიც იქ იდგა, ეს არის გუდიაშვილის მოედანი ნომერი 2, მარტო ამ მოედნისთვის არა, მთელი ქალაქისათვის ძალიან მნიშვნელოვანი შენობა, ძალიან სუდღეშია. მიუხედავად ამისა, გუდიაშვილის მოედანი დგას. ის არსებობს დღესაც და ეს არის აი სწორედ იმ საზოგადოებრივი აქტივობის გამარჯვების პირველი ეტაპი და მხოლოდ პირველი ეტაპი. ეს პროცესი არ დამთავრებულა. ეს პროცესი არც იმ საზოგადოებრივი აქტივობით დაწყებულა და არც იმ საზოგადოებრივი აქტივობის შეჩერების შემდეგ გაჩერებულა. ის დღესაც გრძელდება. ჩვენ დღესაც აგვაქვს შეხვედრები, ჩვენ დღესაც ვაკეთებთ ჩვენს გასაკეთებელს, უბრალოდ ეს ასე აღარ ჩანს. მაგრამ ეს პროცესი მიმდინარეობს და მიმდინარეობს ძალიან სერიოზულად. ჩვენ ზუსტად იმ მომავალ კვირაში ვხვდებით ასევე ძველი ქალაქის განვითარების ფონდის წარმომადგენლებს, რომლის ბალანსზეც არის ეს მოედანი, ასე ვთქვათ. და ჩვენი მოთხოვნები გვაქვს ამასთან დაკავშირებით, იქ შეიცვალა მენეჯმენტი და მათთან ახლა თავიდან უნდა დავიწყოთ იმაზე საუბარი, რაზეც ამდენი ხანი საუბრობთ. ამიტომ ეს არის ძალიან გრძელი პროცესი. ეს არის ძალიან რთული პროცესი, იმიტომ რომ შენ აქ უპირისპირდები, ასე ვთქვათ, ქალაქის ოფიციალურ პოლიტიკას, შენ აქ უპირისპირდები ინვესტიციებს, რომელიც არის შემოსავალი ბიუჯეტისთვის და აი აქ ხდება, ვთქვათ, საზოგადოებრივი ინტერესისა და ვთქვათ, კერძო ინტერესის გადაკვეთა. მაგრამ ასეთ შემთხვევაში ჩვენ თვლით, რომ უპირატესობა უნდა მიენიჭოს საზოგადოებრივ ინტერესს, იმიტომ რომ ეს არის ერთადერთი მოედანი დღეს უკვე თბილისში, რომელმაც 21 საუკუნემდე ცოტა სახეცვლილმა, მაგრამ მოაღწია. სხვა მოედნები სრულიად შეცვლილია. და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი თავისი გეგმარებით, თავისი ურბანული ქსოვილით, თავისი ქუჩათა ქსელით, რომელიც აი ამ მოედნიდან ვრცელდება მთელ უბანში და ეს რომ დაიკარგოს და მხოლოდ ფასადი მივიღოთ, ის რაც მივიღეთ სხვა ქალაქებში და მათ შორის თბილისში, არა, არ ღირს ამათ გაწირვა ძეგლის სტატუსის მქონე შენობებისა.
ეთილი და ეს გუდიაშვილის მოედანი ალბათ ერთ-ერთი სიმბოლოა სწორედ იმ პრობლემების რაც არსებობს ქალაქში და თვითონ ეს პროექტი ქალაქი 2.0 რაც არის კიდევ არის მომავალზე ორიენტირებული მაგრამ ჩვენც მეორე ნაწილში გავაანალიზებს სწორედ იმ პრობლემებს რაც შეიძლება არის ქალაქში და შემდეგ უკვე იმ ფუტურისტულ ხედებზეც ვისაუბრებთ დიდი მადლობა მინდა გითხრათ ტედისთვის იმიტომ რომ ეს არის ალბათ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პროექტი და ესეთი მოხალისეობრივ პრინციპებზე აგებული პროექტები ყოველთვის აი ალბათ ეგაა ჩვენი მომავალი და ის ადამიანების მოაზროვნეები ვინც ტედზე ყდებიან და ვისაც უსმენ და აი საქართველოსთან ვინ შეემატება ძალიან მნიშვნელოვანი ალბათ სწორედ ჩვენი ქვეყნისთვის. თან ნინო სანამ დამშვიდობებოდეთ, მოდი მაინც გითხოთ როგორია მისი თბილისი. ჩვენ გადავწყვიტეთ რომ ყველა სტუმარს დღეს ამას გითხავთ და ამიტომ თქვენც. ჩემი თბილისი არის დაკავებული და მინდა რომ ცოტა უფრო მეტი ის იყოს, ასე ვთქვათ, თავისუფლება. ეთილი ნინო. დიდი მადლობა სტუდიაში. სტუმრობისთვის.